მოგესალმებით, შემომეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებოთ, ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი კარტი. ჩვეულებრივი კარტი პარტნიორულ ურთიერთობაზე. თქვენ იქნებით ვარდისფერი კარტი, თქვენი პარტნიორი იქნება ცისფერი კარტი. Ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ჩემო მეგობრებო, ვნახოთ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ ეს თემა, ვისაც აინტერესებს, რომ რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ იყოთ ერთად. დიდხანს, დიდხანს, დიდხანს. Აბა, ვნახოთ. ვნახოთ. თქვენ და ის. Თქვენ და ის. Როგორც გითხარით, ის არის ცისფერი კარტი. აი ესე. ვნახოთ. თქვენ. თქვენ ნერვიულობაში ხართ? ნერვიულობთ. ნახეთ. ნერვიულობთ. ემოციური გარღვევა ჩანს აქ. Თქვენ შეხვედრებთან, თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით და ამავე დროს ნერვიულობთ, გეფიქრებათ უფრო სწორად, ორგულობას ხომ არ აქვს აქ ადგილი. იმიტომ რომ აქ არის ამოყირავებული გული, ტუზი. ეს რო ასე ყოფილიყო, მაშინ სულ სხვა საქმე ექნებოდა. ვიტყოდი, რომ თქვენ ნერვიულობთ, რომ ის, რა ქვია, მას უყვარხართ, თქვენ გიყვართ და რომ ამ ურთიერთობას არაფერი არ დაემუქრება, არავინ არ შეგიშლით ხელს. Და რაღაც ასეთნაირად გავშიფრავდი ამას, მაგრამ ვინაიდან ეს არის ამოყირავებული? ამიტომ აქ არის ორგულობაზე ფიქრი და ნერვიულობა. ვნახოთ, ეს არის თქვენი ფიქრები. ახლა ვნახოთ ის რას ფიქრობს. ის რას ფიქრობს? რვიანის მონეტები. ეს ადამიანი უფრო თავის საქმეზე ფიქრობს. რვიანის მონეტები, თავისი მატერიალური საკითხები. Აგრეთვე აი ამასთან დაკავშირებითაც ფიქრობს, როგორ მოიქცეს თქვენთან მიმართებაში ამ ურთიერთობაში და აგრეთვე აი ესეც არის. Ну, იცით რა არის, სამყარო ეხმარება ამ ადამიანს რაღაცა საკითხში, რაღაცა საქმეში, აი ამ საქმეზეა გადართული. მატერიალურ, ფინანსურ საქმეში, აქაც მონეტებია, აქაც მონეტებია. ხოლო რაც შეეხება პირად ურთიერთობას, აი ესეთი ესეთ მდგომარეობაშია, გესმით? Არის პიროვნება, მესამე პიროვნება, რომელზედაც, რომელიც უშლის ხელს თქვენთან ურთიერთობაში და ზუსტად აი ეს თქვენკენ ამოვიდა, ეს ორგულობა. აი ორგულობა. ვნახოთ კონკრეტული პიროვნების მხრიდან. აბა ეხლა შევეკითხოთ ასეთი რაღაცა. Რამდენად მოსწონს სამყაროს, რომ თქვენ ფიქრობთ ამ პიროვნებაზე? Რამდენად მოსწონს თქვენს ფარველ ანგელოზებს, თქვენ ზეციურ ფარველ ძალებს? Რამდენად მოსწონთ და სიამოვნებთ, რომ თქვენ გეფიქრებათ ამ პიროვნებაზე და მთლიანად გადართული ხართ მასზე? ვნახოთ, რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ამბავი. ექვსიანის მონეტები ჩანს. ექვსიანის მონეტების არის ღვთისმადლი, ღვთისგან დახმარება. Თქვენ გეხმარებათ სამყარო, თქვენს გვერდით არის სამყარო და რაღაც მინიშნებებს გაძლევთ. აქცევთ ყურადღებას მინიშნებებს, არა? სიზმრის სახით, ან რაღაცა მინიშნების სახით. აი დავშოთ ქუჩაში მიდიხართ და ორი ადამიანი საუბრობს. შეიძლება ყური მოკრათ რაღაცა ფრაზას. აი ეს არის უკვე მინიშნება. ხუთიანის თასები. ხუთიანის თასები, ეს არის კითხვის ნიშნები ურთიერთობასთან დაკავშირებით. Კითხვის ნიშნები, როგორ ვიქნებით, რანაირად ვიქნებით, გაჩერდება თუ არა ეს პიროვნება თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში, უყვარხართ თუ არა, წავა თუ დარჩება და ასე შემდეგ. Და ნახოთ მესამე არგანიც. Რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა? შვიდიანის მონეტები. თქვენ ცდილობთ, რომ ეს ურთიერთობა იყოს. Მაგრამ რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა? Მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის თქვენი. თქვენი არჩევანი. Თქვენი არ არის, თქვენ არ გეკუთვნით. ეს არის უფრო სამყაროს მიერი რაღაცა გაკვეთილი. აბა ვნახოთ ერთი თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ ვნახოთ.
Pirone barumet amaudis citrueși, nahet. Citrueși, ce muc argo. Rogorț, miamit Adamians, ai ise gitgeba des pironeba. Da, ძალიან ისე ადვილად ტყუდებით, რატომ? Იმიტომ რომ გრძნობები გაქვთ მის მიმართ. Ai თქვენ, მის გვერდით. Ai, ესე გამოიყურება თქვენი ურთიერთობა. Ხედავთ, რა ხდება. Მაგრამ ეს ურთიერთობა არის ეხლა ან უკვე მოხდა წარსულში. Ეხლა ვნახოთ მომავალში. Მომავალში რა მოხდება, მომავალში. Ați scotul arab, scalops, mama vali cvenia. Vă nahot erti. Tkani mama vali, piradi zagit hebi. Nahot, mama vali. Tkani mama vali, akcian samianis gvert hebi. Tkani dai urut mama vali, skenim toro zaleng argiragața gevodebat. Ძალიან ისეთი წინსვლა, ძალიან სწრაფი წინსვლა, იცით, უცბად გამოსება რაღაც ესეთი რაღაცა, რვიანის კვერთხები, პერსპექტივა. Აი, ციდან რომ დაეშვას რაღაცა პერსპექტივა და აი ესეთნაირად მოწმენილ ცაზე რომ გამოჩნდეს რაღაცა ეს პერსპექტივა, ისეთი სიტუაცია ჩანს. Აი, სამყაროდან შეიძლება ითქვას ღვთის მადლი, რომელზედაც ჯერ აზრზე არ ხართ. Აბა, როგორ იგრძნობთ თავს თქვენ? Am ღვთის მადლში. Თქვენ ძალიან განცდებში ხართ აი იმ ბიჭთან დაკავშირებით, იმ წინა პარტნიორთან დაკავშირებით, ამიტომ არ გინდათ. Აი, შეხვედრებთან დაკავშირებით, რომელიც თანდათანობით მიხვდებით, რომ ეს თქვენი არ იყო, თქვენი ბედი არ იყო, გესმით? Თანდათანობით მიხვდებით და გააცნობიერებთ ამას ყველაფერს. Მაგრამ რას გეტყვით, იცით, კარგს, კარგი რაღაცა უნდა გითხრათ. Მომავლიდან მოდის ისეთი რამე, ისეთი კარგი ამბები მოდის, ხუთიანის კვერთხები მოდის, რვიანის კვერთხები მოდის, აი ეს თქვენ ხართ, ნახეთ, ეს თქვენ ხართ, ნახოთ კიდევ უახლოვეს პერიოდში, აი გაზაფხულს როგორ ხედავს, თქვენთან მიმართებაში, გაზაფხულს როგორ ხედავს, ნახოთ. Gazapulze, ragața ze nerviu lupt. Dar e emoțiuri, hartrato. Nahet, emoție bine, modi, șehvedra sandaga și rebit. Congratul pironeba sandaga și rebit. Idev mokobat, is inerțit, aici inaurtier toba. Ho, magram es manipulația, da, es energie bine, agregiu în el ne la susteba. Imitor este pio, idapir energovampirit, când am imarteba și. Aiuca am opirave bulia, nahet, da suste bulia es. Misi energie, imitor rot, kven tașordi tu, kven maske smita, imas agara opt, domat, kven se energie, ptan. E suge zalien gargia. Eksianis monet ebičans, tiskan dahmareba, didi dahmareba, tak ide virat se dahmareba, ojahši, meu pikropro deda. Ertic amit moit pinet, ehla me schvat aros šemovitan, da, šemogiert debit. Ai, თქვენთან დაკავშირებით მინდა რომ ამ ტაროსაც შევეკითხო. Ვინაიდან ამდენს ნერვიულობთ თქვენ იმ წინა ურთიერთობაზე. Თან ისეთი კარგი ამბები მოდის თქვენკენ. Ვნახოთ. Მომავლის ამბები თქვენთვის. Სიყვარული. Პირადი საკითხები თქვენი. Ვნახოთ. Თქვენ ძალიან ნერვიულობთ ამ პიროვნებაზე, რომელიც გადის თქვენი ცხოვრებიდან. Ნახეთ, პიროვნება, რომელიც გადის. Აი, პირდაპირ მის გზას გაყვებ, მიყვებით, აი, სევდა კიდე, ნახე, ღალატი ჩანს ეს პიროვნება, სხვასთან არის ჩახუტებული, თქვენ კი ამას გრძნობთ და ხედავთ. გესმით? Მაგრამ ეს ყველაფერი მთავრდება, უნდა შეიგნოთ ერთი რაღაცა, რომ ეს მთავრდება და გადადის წარსულში. Ეხლა თქვენ რა ძალიან ისე გიძნელდებათ, იცით, წარსულიდან გამოსვლა. Გიჭირთ. Gijirt, da, tkuen dagavicvat, rom dro qvelaphris kurnalia. Tkuenzia damokidebuli khvalindeli dghe. Razats areshveleba imas unda droulat daexnat. Droulat gakhvidet am situatsiidan. Razats areshveleba sheignet.
შევიგნეთ ბოლოს და ბოლოს, რომ იმან თავისი თავისი ბედი, თავისი გზა აირჩია და წავიდა. ის არ იყო თქვენი ბედი. Გავიდა თქვენი გზიდან, არ იყო თქვენი. Ის შემოვიდა, რომ აი რაღაცა, როგორ გითხრათ, აი რაღაცა განსაცდელი შემოგიტანათ, რაღაცა გამოცდა ჩაგიტარათ სამყარო. Რაც ვერ ჩააბარეთ, მინდა გითხრათ. Აბა ნახოთ თქვენი მომავალი. Თქვენი მომავალი, ნახეთ რა მოიჩქარეს თქვენგან. Თქვენი მომავალი. Ძალიან კარგი ამბავი, სიძლიერე. Სიძლიერე, სიხარული. Აი, თქვენ ყველაფერს დაძლევთ. Ტრიუმფალური სვლა ჩანს. Არა, ეს ტრიუმფალური სვლა არ არის. Ეს არის პრობლემების დაძლევა და პრობლემებიდან გამოსვლა. Დარდიდან გამოსვლა. Აი ეს. Შვიდიანის კვერთხები. Აი ნახეთ. Თქვენ გაიმარჯვებთ. Ხუთიანის კვერთხები. Ეს არის რაღაცა კამათში შესვლა. Კამათში შესვლა კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, რაღაცა ისეთი უაზრო კამათი და მინდა გითხრათ, შვიდიანის თასებია თქვენი ოცნებები, თქვენი ფიქრები, რომ როდის გამოიდარეთ თქვენ ცხოვრებაში და ყველაფერი კარგად იქნება. Ახალი ურთიერთობისთვის მოემზადეთ შემოკარგო. Ძალიან მაგარი ვინმე მოდის, მაგარი პიროვნება თქვენზე ძალიან შეყვარებული. Აი ნახეთ. Აბა ნახოთ თქვენ როგორ მიიღებთ ამ პიროვნებას. Თქვენ როგორ მიიღებთ ამ პიროვნებას, ნახოთ ერთი. ეს არის სამყაროდან საჩუქარი. Აი ესე. Სამყარო გიგზავნით საჩუქარს, აი ამ პიროვნების სახით. Აი ეს. Სამყარო გიგზავნით საჩუქარს, პირად საკითხებში გექნება დიდი სიყვარული, დიდი ბედნიერება, დიდი ჰარმონია. Აი ესე. Თუ წარსულში დაუშვათ პირადმა ურთიერთობამ, ძალიან ბევრი გატირათ და გული გატკინათ, მომავალში ყველაფერი სხვანაირად იქნება. მომავალში გელოდებათ დიდი სიყვარული, ურთიერთგაგება, ჰარმონია და არ არის გამორიცხული, რომ იყოს დაოჯახებაც. Აი ესე. Ასე შემოკარგებო. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მოწონება და ლაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-383. ვიმეორებ 599-577-383. დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Მოკლედ, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.